დღეს მე და გიო სპეში გეიმერი ვითამაშებთ თიქეტებზე ჰოთ ზონაზე. ვნახოთ როგორი ხელი გამოვა. ხოლო ვინც მეგობრებო ახლა ბრძანდებით, არხი გამოიწერეთ, ვიდეო დალაიქეთ მეგობრებო და დატოვეთ კომენტარი თუ გინდათ ეს შემდეგი და მსგავსი ვიდეოები. მე მსგავსი ყოველთვის დაიდება, მაგრამ ნუ მაინც უფრო მეტი მოტივაციას მაძლევთ ამით, რათა მეტი და მეტი ვიდეოები გადავიღო. აბა გიო, როგორ ხარ ჩემო ძმაო, როგორ გაწონბაზდე ხარ? არა მიშოვ ჩემო ძმაო, მოგესალმებით მეგობრებო, დაალაიქეთ არხი გამოიწერეთ, აიყვანეთ ეს კაცი 100 გაუნძერე, სულ რაღაც მგონი 20 გაუნძერი აკლია როგორც მანამდე ვნახე და რავი, გააზიარეთ ეს ვიდეო, რომ მეც მანახოს. ხო რა, სულ რაღაც მეგობრებო 20 გამომწერი გვაკლია და ამის გვინდება 100 გამომწერი რა. თხოვნა იქნება გამოიწერეთ ახლა, თხოვნა იქნება მეგობრებო, ახლავე ჩავიდეთ ვიდეოს დაბლა და გამოიწეროთ და დაეწეროს 100 გამომწერი. ეხლა კი ძმაო ჩართე, ბიჭო წესით მე უნდა მოგიწვიო ძმა, what the fuck. ნუ აი რა. ნუ ესე დავიწყოთ ლამაზი, მე ჩემი საყვარელი ბრავლერი. ჩემი ლამაზი დერილი. რა ხდება? გიждები ძმა ამ ბრავლერს. ბიჭო, ორიანი ჰოთ ზონაა ძმა, ეს არ დამეღეს ხელი. არა უშავს. იქ წადი ძმაო, აი მოდი ლამაზო. ეს ხე ცალ-ცალკე უნდა დავიცვათ. შე იქ მიდი ძმა, მე აქ საქმე მოყომარებულია გიო, შენ მაგას არ ინერვიულობ. იქითაც მოყომარებულია, აქეთა უფრო სწორად. ო, ქულები ძმა, გიჟივით მემატება. მეც ეგრე. იზი ფიზია ძმა ჯერჯერობით. მე რომ ეს კიდია. იზი ფიზია ძმა. ამას რა, ამ გაჭირებულებთ რა უნდა ძმა? არ შუაზე იხება. ეს რა გამიკეთა გაჯეტი გადმომიყარა და გამიგდო. აქ დავავსე ძმა. ეხა ნახე ამათ რა უკვე. აუ ეხა თავი მოიზრო ძმა. აუ კიდე გამიგდეს, მაგრამ გავყინე. ე 28 HP აქვს ბიჭო იმე. ამის თავი ხომ მიშლის. აუ მე რობოტს მოვკლავ ძმა. აუ სადა რო წავედი? აი იქ მორჩა, აი მოდი. ი რობოტი, მაცა რობოტს მოვაშორეთ ორი ამ ჩემი ნერვი აღარ მაგ ძმა. გავაშეშე ეს მოდი. მიდი ძმა. ეს გავაშეშე. იზია ძმა. იზია გიო, იზი. არა. ძალიან მაგარი მარტივია. 47970 ქულა ჩემო ძმა. მეც ეგრე. ხო, მეგობრებო, ვინც არის ისეთ რა მაინტერესებს კიდევ. ნუ ეს გავხსენე, ვინც არის. ხო, ვისაც თქვენც ეს გაქვთ მეგობრებო გააქტიურებული ქარდი და ძალიან საინტერესოა რა, როგორ უნდა გამოიყვანო ნუ გამოყენებას ტვილი კი ვიცი, მაგრამ ქულები უნდა ვაგრო ერთი რა მაინტერესებს როგორ ხერხდება ბევრი ქულა რო ავიღო. თუ მაინც და მაინც ქვესტებზეა დამოკიდებული ქულების მოგროვება. დაწერეთ კომენტარებში. ოუ, გიო ერთგარი და სარჯი. წამო სად შვები წამო. ორივე იქით არის? აქე წავალ ძმა, რა. არა, აქეთ იქნებ ძმა, რა მეშარებ. გიო, არ მოკვდე, გიო! ნუ დაიკავეს იქით ადგილი შენ უკვე. რა უნდა ძმა, რა უნდა ამას, რა უნდა? რა შუაზე იხება. ე, ესენი გვისწრებენ ნუბები. აქეთ დავიკავე ძმა, მანდეთ მიხედე და ეგა. აუ, გამიგდო ძმა ედგარმა. გაყინე ძმა, გაყინე. მოდი მაგას მიხედე, ჰა, ჩვენი სიო ზონა. მაგრამ ძალიან გადაგვისწრეს არა? მოდი დამეხმარე ძმა თუ გინდა. მაგრამ მანდე ჯობია. როდის აივსება? აუ, გამიგდეს ორნი არიან და მიდი ძმა, მიდი, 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 არ დააცადო არაფერი, მოვდივარ, მეც მოვდივარ, ცოტა ხანი გაუძალი. სარჯ მოხიე, აუ ტყვიები, აი გავიგდე ძმა აქეთ ჰა. პარტია. ვეწევით გიო, ვეწევით. აბა რა ჩვენია? აბა, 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 ეგა, ეგა, ეგა. მემატება და მემატება ქულებით ჰა. აუ ძალიან მაგარია ხო ზონა ასევე. აბა. მე გავიგდე ძმა. მიდი, მიდი, გაყიდე, მიდი. ის ბიჭო რა მოვქაჩეთ გიო. 30 HP-ით გადავრჩი. რა რა რა. კიდე 47000 პირველი ადგილის მალე დავრიკავებ წამებში. და მე რამდენი ადგილი მაქვს? ჩემ მეხუთე ადგილზე ვარ, ღადაობ? ვერ დავიკავე ვერაფერ. მე მეორე ადგილზე. მე მეხუთეზე ვარ ისევ, ძალიან ბევრზეა პირველ ადგილოსანი, 200,000. ნეტა ერთი მე რამდენზე ვიქ? უნდა მოვიგო რომ დავეწიო ძმა. მოდი ლამაზო. ძალიან მარტივია ლოუთი. აუ ძალიან იზია ძმა. წყლები რო არ იყოს აქეთ იქით ვაფშე მაგარი იქნებოდა მგონი. ხო რაღაც მიუვალი ადგილია რა. ხო რა. მელოდის რა უნდა ძმა. ოპა. აუ გამიგდო ძმა ვეღარ მოვასწარი. მიდი მანდ მოვაგვარე და მეც მოვალ და. აუ მომკლა. აა შენც მოგაწესრიგეს შენ უბრალოდ. ჩიტია ძმა, ჩიტი იმენ შემიფრინდა. ხო. გავიგდე ძმა, მოვაწესრიგე აქაურობა ჩემო ძმაო. ეგრეთაც ვაწესრიგებ, მაგრამ აი მოწესრიგებას და გამიგდო რასაც. აუ გამოგვიქაჩეს ბიჭო და არ გვაწყობს ესე. მაშინ აქეთ წავალ ძმა მე. მიდი და მე აქეთ მივხედავ რამენაირად. აჰა, მოვაწესრიგე აქ. აქედაც მოვაწესრიგე ძმა. მე დაგეხმარები ჰიპერჩარჯი მაქვს ეხა და აღარ მეშინია. ო, ლამაზო. მელოდი. მელოდი. მელოდის ვღადაობ მე რო ვეძახი მელოდის. ჯერ აქეთ მოვრჩე მაინც იქ ჯობია მე მგონი. მიდი ძმა მე აქეთაც მაინც ავავსებ რა. გამიგდეს. ამას რა. ვასწრებთ, ჯერჯერობით ვასწრებთ, მაგრამ ეხა დაგვეწევიან უკან, აქეთ საქმე მოვაყვამარე. აა გიო! იქეთ წადი ძმა. და დაგვეწევიან. მიდი ბიჭო ამას მიხედე და მე გადავალ მანამდე. აი აქეთ ვარ მე. აუ ეს ხო გარბის მე ნუბია ძმა. მიდი, what the რა ბრძოლა მიმდინარეობს. ჩვენია. 1%? შიო. ეგ არის. ყველა ხელი მოვიგეთ ჯერჯერობით, ძმა, ძალიან მაგრა მივდივართ მომწონს. რამდენი ქულა მომცეს? 43000. ო, მე ესე ორი მეოთხე ადგილი, ბიჭო, მეტი არა. აუ. აუ 30 პიცა მომცეთ რა წიანი. რა იყო მეორე ადგილზე გავიჭედე. მე მეოთხეზე ვარ ეხლა ამ წუთში. აი ძალიან ცოტათი მისწრებს მესამე ადგილასთან. მგონი ხო და ამის მერე პირველ ადგილზე გადა. ძალიან მარტივია ძმა, ამის მერე ჩემთვის ძალიან მარტივია. ამის მერე პირველ ადგილზე გადავალ. მე მეორეზე ვარ. ნახო და რა იქნება. იდი და ერთი რა იქნება. გავიცოთ ეხა ერთმანეთი. აა ძალიან მარტივია, აუ ძალიან მაგარი მარტივია ეს. იზი პიზია ძმა. მანდ წახვალ შენ, რო აქეთ მაინც უფრო შენ რა. ნუ რა ვიცი ძმა, რომელი გინდა? აუ შემანელა და აა გადავრჩი, გადავრჩი. აუ რა უნდა კოდ მოხი, შენი ჰიტლერისნაირია ამას რა უნდა ძმა. მოვაწესრიგე, მაგრამ აუ აღარ მოკვდა ეს ნუბი. აუ ვიბრიდები, ვიბრიდები. ვიგებთ კი, ვიგებთ. მას თუ ისე. აუ მაინც მიმაკლეს. გადმოვხდი ძმა და მოვაწესრიგე საქმე არ მოვალ. მე ხა მოვაყვამარე უკვე საქმე ძმა. აუ ვერ გავიგე. მე გადმოგიყარა მანდ. აუ. მაინც ვიგებთ ბიჭო, აი მაინც ვიგებთ. Easy peasy არა ძმა, easy peasy ლამაზო. აჰა, აქეთ მოწესრიგე და მანდეთ მოწესრიგება უნდა. აბა რა, ძალიან მარტივი. სად წვლები? აბა. აუ ვერ გავიგდე, აუ გამიგდო ძმა. უი, მაინც ვიგებთ, მაგრამ მანდეთ გაქვს საქმე უკვე შენ. აუ ჰიპერჩარჯიო ძმა შუაზე იხივიან რასაც. აუ არა. აუ ვერ გავიგდე ბიჭო დროზე. არა ძალიან ცოტათი. აუ ეხა რო წავაგოთ, აუ გიждე. აუ ნერვი. იმიტომ რომ ძალიან გიო. ეს გავიგდე? ესეც გავიგდე. მალე, მალე, მალე. ოპა, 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 ოპა. ოპა, მიევჭი გულში ხარ ცოტას. აბა რა ბიჭო. აბა რა. სად მოვიდეთ ხო არ გადაო? რა ბრძოლა მიმდინარეობდა, მაგრამ ჩვენ რო დომნებდით. აბა რა. აიღო კი. სტარდროპი მეღირსა. მე არა. შეხვეწები კლენს-შით ხო? ჩემი ფეხები. 220 და ეხა რომ მართლა კლენში არა 200 გასაძლიერებული, ამ გასაძლიერებელმაც უკვე შემჯამა. ერთით მე სამი ადგილი მიკავი, ეს ხედი და ვშიო პირველია ავტომატურად. ბიჭო მე კიდე მეორე ადგილი. შეიძლება არ იყო პირველი, არ ვიცი რა დღეს მომცემს რა. კიდე მეორე ადგილზე ხარ? ხო. აუ. მიდი, მიდი ძმა უნდა გავანადგურო, თავ ძლიერი გუნდია რა, ქროუ ნერვებს მომიშ. ქროუ და მეორე კიტი იყო ხო? ვა, ცოტა წავაბნიე. ე შემანელა და რანაირად. შხამი ხო არ არა ბიჭო, შემანელა პროსტა და შხამი არ ანებებს მაგით როგორც. შიო გავანადგურე, მანდ ეს რიგია ძალიან. ძალიან კარგია, ძალიან კარგი. ყველაფერი წესრიგში. ოპა, საინტერესო არა ეს ეს რიგი აქეთ ისე. ეს ხელის მოგებულია ჩემო ძმა. გეღუტუნება ძმა, ქროუ რო ცვლის. კი ძმა მეღუტუნა, მაგრამ გაჯეტი აქ რა შენელივის გაიგე? ხო, გამარჯვებაში. ნერვი აღარ მაქვს. ეს გაიყინება მალე ცოტა აგრია. აუ ბიჭო დაიკავე ეს ადგილები და არ მაწვავს. მოდი ლამაზ გავიცნდე. შემანელა რა აქ ამდენა გაჯეტი ამდენ. მიდი ძმა მიხედავ? ეს ავავსო და მერე მეტი არაფერი არ მინდა. აქეთ მოაწესრიგე ძმა. აუ დამეხმარე აქეთაც ძმურად ბიჭო, თორე ცუდ დღეს ჩავარდები. ვერ ვეწევი ამ გუნდ. აა ჰიპერჩარჯ. ცოტაც ბიჭო ბარეგა მიდექი ვაფშე მანდ ნუ მაინც მოვიგებთ ამას ჩვენ. წესით კი. აი ძალიან ცოტა გვიკვია იქით. ავარტყი. მოდი ეგ გაანადგურე რამე, აოპა ჯიგარი ხარ, შიო. შიო ძმა მოგებულებია. ამათი მოსაგები სად იყო აბა? აბა რა, აბა რა, ბიჭო, იზი პიზი რა. აბა რა უმარტიო, ძალიან მაგარი ვიდეოა ძმაო რა, იმსახურებს ერთ 20 ლაიქს ალბათ, ხო? იასნა აბა რა მეგობრებო. ნუ ეს ხალხი გადაწყვიტავს. და რა მე რა რამდენი ადგილი? ადგილი, ჩვენი ადგილია პირველი ადგილი ძმაო რა. აბა რა ბიჭო, აბა რა პირველი ადგილი. პირველი ადგილი შენ როგორ? კი. ბიჭი, ასეთი ეს ხიდით შეგიძლია, ანუ მე რო დაგისხმო და ჩაგიგდო, ახლა ჩემი პირველი ადგილი და შენ იქცა და რო ჩასვა ერთმანეთში, ეგეც რო შეგიძლია, კაი ეს ხიდის გამო რა. რა რიგიო? ანუ ჩემი ფოტოც რო ჩაგიგდო, მე რო პირველ ადგილზე გავედი, შენც რო ჩასვა ორივე ერთ მხარეზე, აქეთ იქ. ეგეც რო შეგიძლია ეს ხო. კი. გამოუშვიდა. მაგარი ეს ხიდი გამოვა, შენ რას იტყვი ახლა ბოლოს ადგილში? აი გამოუშვი და ნარჩენ მე ვიცი როგორ გავაკეთებ. რავი ეხა მე ბიჭო პროსტა გითხარი ეხა მე არაფერი დავამბობ, შენ გინდა თუ არა ეგ მინდა გამოუშვი. კაი აზრი ეს ხო ჩაგისხინი მამაში. მოკლედ მეგობრებო, ეს იყო ჩვენი ერთობლივი ვიდეო. იმედია მოგეწონათ მეგობრებო. ვინც ახლა ბრძანდებით ხომ ნაკნებ არ გამოიწვევთ. ჩავიდეთ ეხლავე მეგობრებო ვიდეოს დაბლა და გამოწერა რო არ დავაკლიკოთ და ავიდეთ ერთხელ და სამუდამოდ რას გამოწერზე. და ავიდეს მეგობრებო ეს ვიდეო უეჭველი 15 ლაიქზე. კი, გემშვიდობებით. მეგობრებო 15 ლაიქზე მართლაც გავაზიაროთ ეს ვიდეო, გამოვიწეროთ არხი და გავაქტიუროთ ზარის ღილაკი და გავაზიაროთ თოვნა და აბა კარგად იყავით.